გამარჯობა. როგორ ახარ? კარგი ჩე როგორ ხარ? რაიჩ, ნენელა. აბა. როგორ მიდის? საქმეები? კარგად. ვორაცრი ხარ? ჯერ არა, არ მიკუთვნის ასაკობრივად, არც ექიმიარ ვარ, თორე სიამოვნებით. ისე რეგისტრაცია რომ გამოცხადდება ახლა სურველების სახელმწიფო აკეთებს და რეგისტრირდება. საკუთავ რო დაიწყო ალბათ, ხო? ხო, ვაპირებ რა, აუცილებლად, იმიტომ რომ, ნუ, რა თქმა უნდა, ვაქცინაზეც არის ეს დამოკიდებული რა ტიპის ვაქცინები იქნება, ხო? თქვა, მაგრამ ის რომელიც აღიარებულია, თქვა, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ან სანდო უწყებების მიერ, რა თქმა უნდა, იქნება ჩემთვისაც სანდო და ავიცრებ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი დღეს სამწუხაროდ არ აგვაქვს ჩვენ გარდა ვაქცინაციისა. ბიუჯეტის კორექტირება მოუწევს მთავრობას, თქვენ თქონას მიმოხილვა გაკეთებული გიორგი საზოგადოებათა ბანკებს. ამ შემთხვევაში IMF-მა შეგვიმცირა უკვე 3.3-მდე ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ჩვენ ისე 4.3-ს და ეკონომიკის მინისტრმას თქვა, რომ შეეცდებიან, რომ ეს ზრდა იყოს, მაგრამ მხოლოდ მათ ცდილობაზე რომ იყოს დამოკიდებული. არ არის. ხო, სამწუხაროდ არ არის. რა ასე ვთქვათ, გამოწვევები აქვს დღეს საქართველოს ეკონომიკას გარდა პანდემიისა. გასაგებია, პანდემია, სავაჭრო პარტნიორები, იქაც ძიმე მდგომარეობა ვთქვათ, არც ისეთი როგორც ჩვენთან ეკონომიკურად, მაგრამ მაინც. რა გამოწვევები აქვს პირველი რიგის დღეს საქართველოს ეკონომიკას? ხო, პანდემია რა თქმა უნდა მთავარი გამოწვევაა, ასევე ის სტრუქტურული პრობლემები, რაც მუდმივად იყო ჩვენს ეკონომიკაში. ის რომ ჩვენთან არის დანაზოგები მცირე, ის რომ ჩვენთან არის იღარიბის დონე საკმაოდ მაღალი, გაიზარდა 18%-ით, უკვე შემწეულს მიიღებთ რაოდენობა, ზოგადად. ხო, ეს რა თქმა უნდა პანდემია მიმოქმედა ამაზე, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ჩვენი ეკონომიკისთვის არის ინვესტიციების დაბალი ოდენობა, ზოგადად კაპიტალი, რომელიც ქვეყანაში შემოდის, შიდა კაპიტალიც დიდი არ გვაქვს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უცხოელი ინვესტორებისთვის აქ იყოს კარგი პირობები შემოსასვლელად, ფულის დასაბანდებლად, რადგან ინვესტიციას ქვეყანაში შემოაქვს არა მხოლოდ უცხოური კაპიტალი და უცხოური ვალუტა, არამედ შემოაქვს გამოცდილება, ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს და პლუს ადგილობრივ კადრებს აძლევს იმ ტიპის განათლებას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგ ამ ადამიანების დასაქმებისთვის, რადგან ყველა ახალი უცხოური ინვესტიცია ამავდროულად არის ახალი ტექნოლოგიები, შემოტანილი განათლება და რესურსი. ხო, ანუ ჩვენი ეკონომიკის პრობლემაც იდეაში დამოკიდებულება ტურიზმზე და ამ უცხოვრულტი შემოდინების ერთ-ერთი მთავარი წყარო იყო ბოლო წლებში ტურიზმი, ხო? ინვესტიციების მაჩვენებას ჩავხედა, იყო შემცირებული, ყველაზე მზარდი სფერო იყო ტურიზმი, გამოჩნდა რომ ძალიან ცუდია. რეალურად ჩვენ დავრჩით მთავარი, ასე ვთქვათ, ამოძრავებელი ძარისკა და შესაბამისად ლარის კურსი, ხო, არის ის, რაც არის დღეს და ინფლაცია, რომელიც არის მაღალ ნიშნულზე. ინფლაცია არის თუ არა ერთ-ერთი პირველი გამოწვევა ეროვნული ბანკისთვის მთავარი ალბათ წელს. ხო, ხო, ინფლაცია რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევაა ჩვენი ქვეყნისთვის, რაც სამწუხაროდ ძალიან დიდად არის დამოკიდებული ეროვნული ვალუტის კურსზე, რადგან ჩვენ ვართ იმპორტზე დამოკიდებული ქვეყანა, ძალიან ბევრ პროდუქციას, მათ შორის სურსათის დიდ ნაწილს საწვავს ყიდულობთ უცხოეთში, ელექტროენერგიასაც ყიდულობთ და ხო, ბევრ ამას ყიდულობთ, რაც თავისთავად რის შეძენას თავისთავად გვიწევს უცხო ვალუტაში, ამიტომ ის თუ როგორი იქნება ლარის კურსი, ამაზე დამოკიდებულია ინფლაციაც მათ შორის და უცხოური ვალუტის კურსი კი მოქმედებს საუტო შემოდინებები და ტურიზმი ახსენებ ეკაშენ და ტურიზმი რა თქმა უნდა ცუდია, რომ ერთ დარგზე იყოს ქვეყნის ეკონომიკა დამოკიდებული, როდესაც ნაკლებად დივერსიფიცირებულია ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკა, ეს აჩენს საფრთხეებს კრიზისის დროს, მით უმეტეს საერთაშორისო კრიზისების დროს, იგივე თქვა 2008-2009 წლებში ტურისტულ ქვეყნებს მაშინაც დაარტყა ძალიან და პანდემიამ ხო საერთოდ ტურისტულ ქვეყნებს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნა, იმ ხრივ რომ ფაქტობრივად გაჩერდა დიდი ხნით საერთაშორისო მიმოსვლა, უსაფრთხო აღარ არის მოგზაურობა და შეზღუდვები დააწესა ძალიან ბევრმა ქვეყანა. თუმცა ახლაც ტურიზმის კუთხით თუ ჩვენ ნახავთ პატარა ტურისტული ქვეყნების
გამოსავალს, რა გამოსავალი მოძებნეს, ხო, ეს არის ვაქცინაცია, სწორედ, როდესაც ცდილობენ ქვეყნები, რომ მაქსიმალურად სწრაფად აცრან მოსახლეობა და შექმნან იმ ქვეყანაში უსაფრთხო გარემო ტურიზმისთვის. ამ იმზიდველობა გაზარდონ. ჩვენ შეგვეძლოთ ვარ გაგვეკეთებინ, ანუ მე მომისმენია, რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა, ეს იყო, ასე ვთქვათ, დადებითი მომენტი შეიძლება და ყოფილიყო ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალურად პანდემიის მართვა ცირი, ასე ვთქვათ, პატარა ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესის ეფექტურად ეფექტიანად ჩატარება იყო უფრო მარტივი. აი რაღაც ეს მომენტები გაუშვითხელი და თან ერთ პერიოდ მწვანე ქვეყანა ვიყავით, ხო, რეალურად. და ვერ გამოვიყენეთ ეს მაშინაც, ხო, რა თქმა უნდა, ამ დროს პატარა ქვეყანა თუ ისე შეიძლება გამოწევა იყოს, თქვა, სამუშაო ძალის თვალსაზრისით და ნებისმიერ სხვა თვალსაზრისით, ამ შემთხვევაში პირიქით შეიძლება იყოს უპირატესობა ის, რომ შეხარ პატარა ქვეყანა, არ გჭირდება ვაქცინების დიდი დოზა დიდ ქვეყნებს, რაც არ ყოფნით შენ გეყოფა, ხო, მარტივად. თუმცა, რა თქმა უნდა, შანსი გაუშვით ხელიდან დავაგვიანეთ სამწუხაროდ და ყველა დაგვიანებული დღე ვაქცინაციის ნიშნავს უფრო მეტად ჩაკეტილ ეკონომიკას, უფრო გვიან გახსნილ ეკონომიკას და ჩვენ ჩამორჩებით იმ სოფლიო ტრენდს, საითაც მიდის სოფლიო, ხო, ჩვენ ნახეთ წარმატებული ქვეყნები, რომლებმაც მოახერხეს დროულად დაწყება ვაქცინაციის, თქვათ, ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები, ჯუჯა სახელმწიფოებს და პატარა ქვეყნებს თუ არ ავიღებთ. და ამ ქვეყნებში, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე არის ბუმი ეკონომიკური და ეს აიცახა უკვე აქციების ფასებზეც. შესაბამისად, სამწუხაროდ დღეს გზა გადის სწორედ ვაქცინაციაზე და ეს გაშვებული მომენტი ჩვენ კიდევ უფრო ძვირად დაგვიჟდება, გვიან მივხვდებით ამას სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ კვლავ ჩამორჩებით იმ ტენდენციებს, რაც განვითარებულ ქვეყნებშია და რაც კიდევ უფრო მეტად გაზრდის სამწუხაროდ სიღარიბის დონეს. ამიტომ საუბრობთ სწორედ იმაზე, რომ ვაქცინაცია არის გამოსავალი და რაც უფრო მალე ავიცრებით, მით უფრო სწრაფად შევძლებთ ჩვენ ქვეყნის რეალურად გახსნას, მათ შორის ტურისტული თვალსაზრისით. მოკლე პერიოდში ეკონომიკის სრულად დივერსიფიცირება და თქვა ტურიზმის რაღაც ხალხი გადაწყობა მარტივია. ვერ ხერხდება, ხო. და ვერც დავინახეთ, ხო, ბოლო ერთ წელიწადში ჩვენ შარშან მარტიდან, როდესაც დაიწყო რეალურად ჩვენთანაც ეს ეპიდემია, ვამბობდით, რომ ქვეყნის ეკონომიკისთვის საჭიროა დივერსიფიცირება, ის რომ რაღაცით უნდა ჩავანაცვლოთ ჩვენ ის პრიორიტეტული დარგები, რაც გვაქვს დღეს, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ტურიზმი უნდა გავაჩეროთ და რაღაცა დარგები არ განვავითაროთ, თუმცა უნდა დავაბალანსოთ, რომ არ ვიყოთ კვლავ საფრთხის წინაშე სხვა ახალი კრიზისისას, რომელიც ხდება ხოლმე საშუალო და წელიწადში ერთხელ მსოფლიო ეკონომიკაში, რომ კვლავ ასეთი პრობლემის წინაშე დავდგეთ. და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის კონკურენტული უპირატესობა, რაც ჩვენს ქვეყანას შეიძლება ქონდეს. უნდა აღმოვაჩინოთ ეს დარგები, ეს მიმართულებები და ისინი უნდა განვავითაროთ, რა შეიძლება იყოს, ხო, ჩვენს რეგიონში. ეს შეიძლება იყოს თუნდაც დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც პრობლემაა თუნდაც ინვესტიციების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ყველა თვალსაზრისით. ხო, ყველა თვალსაზრისით, ვთქვათ, შიდა ბიზნესისთვის ასე უცხოელი ინვესტორებისთვის პრობლემაა დამოუკიდებელი სასამართლო, რომელიც სამწუხაროდ ვერ შევქმნით, რომ 70 წელს თუ არ ჩავთვლით კომუნისტების ხელში და შემდეგ უკვე 30 წელს. ვერ მოახერხეთ, რომ მას ქონდეს მაღალი სანდოობა ჯერ ქვეყნის მოქალაქეების მხრიდან და შემდეგ მათ შორის საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან, რადგან ჩვენს რეგიონში ზოგადად ეს არის გამოწვევა ყველა ქვეყნისთვის. არც ერთ ქვეყანაში პრინციპში სრულად დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს, რაც როგორც წესი ქმნის პრობლემებს უცხოური ინვესტიციებისთვის. ხო, და გარდაუვალია მაგის გარეშე, ხო, რეალურად გარდაუვალია მაგის გარეშე. რაც უფრო გვიან გავაკეთებთ ჩვენ ამას, მით უფრო დაგვაგვიანდება ყველაფერი, ამიტომ ხელისუფლებისთვის უნდა იყოს გამოწვევა ეს ერთ-ერთი, რომ რაც შეიძლება სწრაფად უზრუნველყოს დამოუკიდებელი სანდო სასამართლოს ინსტიტუტი ქვეყანაში და შევქმნათ რეგიონში პრეცედენტი, რომ ჩვენთან არის ეს დამოუკიდებელი საქართველო და რეგიონის ნაკლებად თავისუფალი, ხო, დამოუკიდებელი მოსამართლეები არსებობდნენ, რომლებიც გადაწყვეტილებებს მიიღებენ არა პოლიტიკური კონიუნქტურის გათვალისწინებით, არამედ იმის გათვალისწინებით, თუ რა არის რეალურად კანონი. ფუნდამენტურ უფლებებს დაფუძნებით ადამიანის უფლებებს. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობის სანდოობა უნდა ჰქონდეს. ეს, მათ შორის ვაქცინაცია და სასამართლო შეიძლება ეკონომიკასთან მოგვეჩვენოს, რომ ნაკლებად კავშირშია, მაგრამ ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში შეიძლება ითქვას, დღეს რეალურად მით უმეტეს გრძელვადიანი განვითარების ხაზი ქვეყნის გადის დამოუკიდებელ სასამართლოზე და განათლებაზე. ხო, კონკურენტული უპირატესობა უნდა შევიქმნათ
მაგით. ხო, ვიპოვოთ რაღაც რა, რითიც ვაჯობებთ ჩვენს კონკურენტებს. იმიტომ რომ რაღაც სამუშაო ძალით და ბევრი კრიტერიუმი ჩამორჩებით, თუნდაც ბუნებრივი რესურსებით. ის რაც გვაქვს ის რესურსიც გამოსაყენებელია, მე ჰიდროს გულისხმობ და კი, რა თქმა უნდა, ხო, რესურსები რაც კი არის, მაგრამ იმასაც გამოყენება უნდა, ხა ჰიდრო რესურსებს გულისხმობ. გიორგი, ლარის კურსთან მიმართებით ბოლო პერიოდში მით უმეტეს ხშირია კრიტიკა, როდესაც ქვეყანაში ფუნდამენტური ფაქტორები რაც განაპირობებს ეროვნული ვალუტის გაცვლით კურსს სხვა ვალუტებთან, ჩვენ სავაჭრო პარტნიორებთან, მათ შორის დოლართან, ევროსთან ასე შემდეგ, არის ძიმე მდგომარეობაში, ხო? ანუ პარამეტრები არის საკმაოდ ძიმე. ამიტომ კურსიც არის შესაბამისი. კრიტიკა ისმის ეროვნული ბანკის ბიზნესმენების მხრიდან, რომ ეროვნულ ბანკმა მეტი უნდა გააკეთოს, რომ არ იყოს სტაბილური და ასე შემდეგ. რა, ასე ვთქვათ, კრიტიკის რა ნაწილს იზიარებთ და ეროვნული ბანკის პოზიცია ამ შემთხვევაში არის თუ არა გამართლებული, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ რეალურად რომ ფუნდამენტური ფაქტორები ისეთია, რომ ლარი ცურავი გასწრული კურსია მოკლედ და დამოკიდებული იმაზე, რომ რა მდგომარეობაში ეკონომიკა. როდესაც ქვეყანაში საავტო შემოდინებები არის მნიშვნელოვნად შემცირებული და ფაქტორებრივად განულებულია ჩვენი საავტო შემოდინების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო ტურიზმი, მხოლოდ ეროვნული ბანკის ჩარევით სამწუხაროდ ლარის კურსის გამყარება ვერ მოხერხდება. შეიძლება ეროვნულმა ბანკმა რეზერვების გაყიდვით გარკვეული დანაკლისი შეავსოს, თუმცა როდესაც აკლდება ქვეყანას რამდენიმე მილიარდი დოლარი, ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს ისეთი რეზერვები, როგორც შეიძლება ქონდეს პირობითად ნავთობით მდიდარ ქვეყანას. და უსასრულო თან რეზერვების გამოყენება ეკონომიკური თვალსაზრისითაც არ არის, ხო, მომგებიანი და გამართლებული. თეორიაშიც ასე წერია და პრაქტიკაც ხშირად გვაჩვენებს, მაგალითად აზერბაიჯანის შემთხვევა, ყაზახეთის შემთხვევა, როდესაც 2014-16 წლების კრიზისის დროს ამ ქვეყნებმა ძალიან დიდი ოდენობით რეზერვი დახარჯეს, თუმცა ვერ მოახერხეს. მერე მანაც რა დაემართა? ხო, მაინც მოუწიათ, ხო, მერე შემდეგ გაუფასურება. ამიტომ ბიზნესმენების კრიტიკას ეროვნული ბანკის მიმართ მე ამ შემთხვევაში ვერ გავიზიარებ ლარის კურსთან დაკავშირებით კონკრეტულად, რადგან ეს უფრო მეტად ალბათ დამოკიდებულია ჩვენს ეკონომიკაზე, ანუ მთავრობის გადაწყვეტილებებზე არის დამოკიდებული ეს არის დამოკიდებული მათ შორის საავტო შემოდინებებზე, ზოგადად ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე, რასაც პასუხისგებელი ევროპული ბანკი არ არის. ევროპული ბანკი პასუხისგებელია ფინანსურ სტაბილურობაზე, ხო? ფასების სტაბილურობაზე. და მათ შორის ინფლაციის მართვაზე, მაგრამ ეკონომიკაში ყველაფერი არის ურთიერთდამოკიდებული. თუ პარამეტრები უარესდება, მარტო ერთი ინსტიტუტი ვერაფერს ვერ შეცვლის. ან თუნდაც პირობითად მარტო ტურიზმით ვერ გავამყარებთ ლარს, როგორც მარტო რეზერვებით ვერ გავამყარებთ. ბევრი ფაქტორია, რომელიც ცუდად მუშაობს დღეს და ამის გამოსასწორებლად მათ შორის ბიზნესმენებმა უნდა მონახონ გზები, რომ მოუწოდონ მთავრობას, რომ იყოს ნაკლები ბიუროკრატია, რომ უზრუნველყონ დამოუკიდებელი სასამართლო, რომ უზრუნველყონ სავალუტო შემოდინებების აღდგენა, რაც უფრო უკეთეს როლს შეასრულებს ლარის გამყარებაში, ვიდრე მხოლოდ ეროვნული ბანკის ჩარევა. ხო, ანუ ის ბუნებრივი, ასე ვთქვა, და ის ფაქტორები, რომელიც ზოგადად ასრულებს, რა თქმა უნდა, სტაბილურობის ეროვნული ვალუტის როლს, ხო? ამ შემთხვევაში რეგულაციების ნაწილში ერთი საუბარია საგარდა საერთო შეღავათებზე, მაგალითად საშემოსავლო ნაწილში ხომ სრულდება მაისში და მისი გაგრძელება არ ეგმება, როგორც გავიგეთ. აქ რაზე საუბრობთ? ჩვენ გვინდა საგადასახადო შეღავათები ამ ბიუჯეტის პირობებში, რომელსაც დეფიციტი საკმაოდ მაღალი აქვს, თუ რაღაცა რეგულაციების შერბილებაზე უნდა იმუშაოს? ანუ რეგულაციები უნდა მოხსნას მთავრობა, რა უნდა გააკეთოს მოკლედ მთავრობამ, რომ ბიზნესისთვის, თუნდაც ჩიდა ინვესტორებისთვის, ეს საინვესტიციო მიზიდულობა გაიზარდოს ქვეყანაში? აი, რა არის გამოსა შე რას ფიქრობ პირველი რიგი, ასე ვთქვათ, ამოცანა რა უნდა იყოს დღეს, რომ ეკონომიკა გაცოცხლდეს? ხო, საშუალოვადიან პერსპექტივაში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ გადასახადების შემცირებაზე, მაგრამ საქართველოში არსებული საგადასახადო წნეხი არ არის მაღალი და დღეს გადასახადები არ არის პრობლემა ჩვენი ეკონომიკისთვის. თუმცა რა თქმა უნდა, იმისთვის რომ ეს კონკურენტულ უპირატესობაზე ვსაუბროთ და კონკურენტული უპირატესობა მოიპოვოთ, ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზე, რომ უფრო დაბალი გადასახადები შევთავაზოთ, როგორც ადგილობრივ ბიზნესს, ასევე საერთაშორისო ინვესტორებს. მაგრამ
ამაზე წინ დგას სწორედ ის საკითხები, რაზეც მანამდე ვისაუბრეთ, ხო? აქ შექმნა ისეთი გარემოსი, არამხოლოდ საგადასახადო თვალსაზრისით, არამედ ბიუროკრატიის თვალსაზრისით, ბიზნესის დაწყების თვალსაზრისით, ზოგადად ბიზნეს გარემოს თვალსაზრისით, მათ შორის დამოუკიდებელი სასამართლოს არსებობა, რომელიც შეიძლება გადასახადების შემცირებაზე უკეთესი სტიმული იყოს დღეს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით არის ნაბიჯები გადასადგმელი და დღეს ქვეყნის მოსახლეობისთვის გამოსავალი არ უნდა იყოს ისრაელში ან გერმანიაში, თქვათ, რაღაცა დროებით სამუშაო წასვლა, ხო? გამოსავალი უნდა იყოს ადგილზე არსებული სამუშაო ადგილები, რომელიც უზრუნველყოფს სათანადო შემოსავალს ჩვენი მოქალაქეებისთვის და ისინი არ იფიქრებენ იმაზე, რომ წავიდნენ საზღვარგარეთ და იქ დასაქმნენ, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ ყოველწლიურად შობადობა სიკვდილიანობაზე მეტია, მაგრამ მოსახლეობა მაინც მცირდება ქვეყნის ემიგრაციის ხარჯზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და პრობლემა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, რადგან რეალურად ქვეყნიდან გადის სამუშაო ძალა, რომელიც არის შრომისუნარიანი, რომელსაც შეუძლია რაღაც შექმნას და ჩვენ სანაცვლოდ ვიღებთ უფრო ნაკლებ სამუშაო ძალას, ისედაც 1.5 მილიონია რეალურად დღეს საქართველოში სამუშაო ძალა, რომელსაც ახლა როდესაც ინვესტორს ველაპარაკებით, ეს არის ძალიან პატარა ბაზარი, ხო? ამიტომ მათ შეიძლება არც გაუჩნდეს სურვილი ამ ქვეყანაში შემოსვლის, როდესაც ქვეყანაში არ არის სათანადო არ განათლებული და რაოდენობრივად იმდენი საჭირო. კვარტალურად უმუშევრობა შემცირდა მაგათ 2019 წელს, შემდის შემცირდა იმის ხარჯზე, რომ სამუშაო ძალის რაოდენობა დაიკლო. ანუ რეალურად 2019-დან ყველაზე მე მგონი რეკორდული წელი. სამუშაო ძალის გარეთ აღმოჩნდა ძალიან ბევრი ადამიანი. ახალი მეთოდოლოგიით გადასვლის. ამის ხარჯზე შემცირდა თქვა უმუშევართა რაოდენობა, რაც რეალურად პრობლემა არის. გიორგი, მოდი შენს თუ საზოგადოება და ბანკების ასე თქო საქმიანობაზეც მინდა რომ ვისაუბროთ. აქტიურად იყავით ჩართული პანდემიამდე თქო განათლების ნაწილში, თქო იყო საშუალება ლექციების მოსმენის თქვენი ორგანიზაციის საშუალებით. რა ხდება ამ მიმართულებით 2020-ში, მოახერხეთ თუ არა ისევ სალექციო კურსების გამართვა, როგორ გადაეწყეთ მოკლედ თქვენ საქმიანობაში რა შეცვალა პანდემია? ხო, რა თქმა უნდა, ჩვენს მოგვიწია ადაპტაცია ახალ პირობებთან, როდესაც ტრენინგებს ატარებ და განათლებაზე ზრუნავ, იქნება ეს სტუდენტები, ჟურნალისტები, ჩვეულებრივი მოქალაქეები, მათ შორის რეგიონში მცხოვრები ადამიანები, მეწარმეები. რთულია, როცა ამის შესაძლებლობა აღარ გაქვს და ამიტომ მოგვიწია ჩვენს ეგრეთ წოდებულ ონლაინ სასწავლო პროგრამებზე გადასვლა და პრინციპში მოახერხეთ სწრაფად ადაპტაცია, ჩვენი პროექტები მოვარგეთ ახალ რეალობას და დღეს პრინციპში ჩვენ იმის გამო რომ პანდემია რაღაც ხრივ რამდენიმე თვე შეგვიშალა ხელი, თუმცა ადაპტაციის შედეგად ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პროექტებს, როგორც არის თქვა კვლევების მიმართულება, ეკონომიკური და საფინანსო მიმართულებით კვლევები, მათ შორის ეკონომიკური მედია სკოლა, რომელიც გრძელდება და წელს გვეყოლება ჩვენ ორი ნაკადი ჟურნალისტების. ონლაინ იქნება თუ იქნება სალექციო? სამწუხაროდ გვიწევს ონლაინ ნაწილის ონლაინ ჩატარება და ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე ვეცდებით, რომ რაღაც შეხვედრები შეიძლება ჩავატაროთ ცოცხლადაც, ანუ პირისპირ კონტაქტით ტრენერის და მსმენელების. თუმცა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია იმაზე, როგორ იქნება ეპიდემიოლოგიური ვითარება. დადებითობის მაჩვენებელი. ყველა ექიმი გახდით რა. ხო, ვის წავედით? ისეთი ტერმინები ვიცით, რომ კლასტერიდან დავით. პირველი იყო კლასტერი, რაც გაიგო საქართველოს მოსახლეობა. ეხა კლასტერი მივიწყებულია, ეხლა რაღა დროს კლასტერი. ეხლა აი დადებითობის მაჩვენებელი რამდენია და ტესტებს როგორ ვატარებთ და ეპიდემიოლოგიური ვითარება როგორი იქნება და რაღაცა უამრავი რამ გავიგეთ, წავიკითხეთ და რა ვიცი. ჩვეულებრივი ექიმები გავხდით. გიორგი, მე მინდა კითხო შენ ასე თქო ძველი პროფესია პრინციპში, ხა ჟურნალისტიკა სუ პროფესია რა, მთელი ცხოვრება და რაღაც სენტიმენტები გაქვს პროფესიასთან მიმართებით თუ უკვე ბოლომდე გადართული ხარ ეს პერიოდში? არა, პრინციპში მაქვს და მუდმივად ფიქრობ ხოლმე, თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ მედიასთან ძალიან ხშირი კონტაქტი მაქვს კოლეგებთან, ასე გეხმარება ეგ გამოცდილება? ძალიან, ძალიან დამეხმარა სხვათა შორის, იმიტომ რომ ეს დამეხმარა ერთი იმ ხრივ, რომ მე როდესაც ვაკეთებ რაღაც საქმეს და როდესაც ხარ არასამთავრობო ორგანიზაციაში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შენ საზოგადოების რაც შეიძლება
ფართო სპექტრს მიწვდე და ამიტომ მედია არის ძალიან კარგი საშუალება და დიდი მადლობა თქვენ და სხვა მედია საშუალებებს, რომლებიც გვაძლევენ იმის საშუალებას, რომ ვესაუბროთ მოსახლეობას იმ პრობლემებზე, რაც დღეს არსებობს და ამ პრობლემების გადაჭრაზე. ამ ხრივ რა თქმა უნდა დამეხმარა, იმიტომ რომ ვიცი როგორ მუშაობს მედია, რა პრინციპით მუშაობს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაციისთვის. შესაბამისად, მე არ წყვეთ მედიასთან კავშირს და მუდმივად ფიქრობ პარალელურ პროექტებზე, თქვათ, როდესაც მე შეიძლება ვიყო უკვე ჟურნალისტის როლში და დავსვა კითხვები, მით უმეტეს იმ სფეროში, რომელშიც ახლა ვარ. ეს არის ეკონომიკა, თქვათ, საბანკო სფერო, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ძირითადად მუშაობს ორი მომხარებლების უფლებების დაცვაზე და ამ მიმართულებით ჩვენ გვქონდა რამდენიმე რუბრიკა, რამდენიმე სატელევიზიო სეზონი. საქმე ინდივა როცა იწყებოდა საწყისებიდანვე. კი. ყოველ შორის მაესტროზე ჯერ კიდევ და შემდეგ ტევე პირველზეც. კი, კი. მომხარებლათა უფლებები ახსენე, რომელზეც თქვენი ორგანიზაცია მუშაობს აქტიურად. ახალი წესი დამტკიცდა ეროვნული ბანკის მხრიდან, ახალი ბრძანება არის, ის ცოტა მოძველებული იყო და მორგებული იყო პირდაპირ კომერციული ბანკების და ნაწილზე, ახლა საფინანსო სექტორი ძალიან განვითარებულია, ხო? რა იცვლება? თქვენთვის რა იცვლება და ძირითადი პრობლემები რა რჩება მაინც მოხერხებულების კუთხით? ხო, ძირითადი პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში ნაკლები კომუნიკაცია, შეიძლება ითქვას, საზოგადოებასა და ბანკებს შორის. რაღა ხშირ შემთხვევაში არასწორი წარმოდგენები და ბანკის მხრიდანაც ჩვენ ხვდებით, როდესაც აი ელემენტარული პატარა დარღვევა ხდება, თქვათ, თუნდაც მომხარებლის უფლებები ძალიან დიდი შანსია რომ არ დაიღოს, მაგრამ რაღაცა მის კომუნიკაცია ხდება, ან არასათანადო კომუნიკაცია და ბანკის მენეჯმენტამდე შეიძლება ამ შემთხვევების შესახებ უბრალოდ ხმას კი არ მივიდეს. და ხშირად ჩვენ მომხარებლები მოგმართავენ ძალიან ელემენტარულ საკითხზე, რომლის გადაჭრას მე დარწმუნებული ვარ, რაღაც არასამთავრობო ორგანიზაციის ან მედიის ჩარევის გარეშე შეიძლება მოხერხდეს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მართლაც არსებობს კომუნიკაციის პრობლემა. ფინანსური განათლება არის მნიშვნელოვანი პრობლემა, რა თქმა უნდა, და ბანკებმა უნდა იზრუნონ იმაზე, რომ მათი მომხარებლები იყვნენ უფრო მეტად ფინანსურად განათლებულები, რადგან ეს არის ნაკლები ხარჯი პირველ რიგში მათთვის და უფრო დაზღვეული პორტფელი. რა თქმა უნდა, როდესაც მომხარებელი არ ფინანსურად განათლებული, ის არ გარისკავს სხვა საბანკო პროდუქტის აღებას და ზოგადად სესხის აღებას არ გარისკავს, სანამ კარგად არ დარწმუნდება საკუთარ შესაძლებლობებში, ფინანსურ შესაძლებლობებში. ამიტომ ამ მიმართულებით გადასადგმელია ნაბიჯები. ეს არის შეიძლება ცოტა გრძელვადიანი პროგრამა, ზოგადად ფინანსური განათლების დონის და ზოგადად განათლების დონის ამაღლება ქვეყანაში, მაგრამ მეტი ფინანსურად განათლებული მომხარებელი ნიშნავს ნაკლებად დაზარალებულ მომხარებლებს და მეტ შემოსავალს, მათ შორის ბანკებისთვის. დღეს ჩადებული ინვესტიცია ფინანსურ განათლებაში ეს იქნება შემდგომი მოგება კომერციული ბანკებისთვის. გარკვეულ ნაბიჯებს ამ მიმართულებით გამენ, მათ შორის ეროვნული ბანკი აქტიურად არის ჩართული ფინანსური განათლების საკითხებში და მომხარებელთა უფლებების დაცვის კუთხით, თუმცა მე ვფიქრობ, მაინც არ არის საკმარის და მეტი რესურსის დახარჯვა საჭირო და რესურსის ნაკლებობას ბანკები, მე ვფიქრობ, არ უჩივიან. რაც შეეხება მომხარებელთა უფლებებს, ხო? შეიცვალა გარკვეული წესები და ამ წესების შესახებ რა შეიძლება მეტ ადამიანს უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია, უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ, რომ მომხარებლებმა იცოდნენ მათი უფლებები, რა შეუძლიათ, რა არ შეუძლია ბანკს, რომ მათ გაუკეთოს პირობითად და თავისთავად გაესწრონ ხელშეკრულებას და ყველა იმ პირობას, სადაც წერია თუ რისი უფლება აქვს მომხარებელს და რისი ვალდებულება აქვს ბანკს. და მნიშვნელოვანია, რომ სანამ ასე ვთქვათ რაღაც ეტაპამდე მივალთ, რომ მომხმარებლები, მათ შორის მე ცოტა შორის ბოლომდე წავიკითხავ, ხოში დასაწყისი გასაგები არის, იქაც მთავარი ამოტანილია, ასე ვთქვათ, მთავარი შინაარსი, მაგრამ სანამ აქამდე მივალთ, ამ პროცესში ბანკების და საფინანსო სექტორის ჩართულობა იყოს მაღალი და პირიქით მოუწოდონ ადამიანებს და მიცენ, ასე ვთქვათ, ბიძგი, რომ ეს ყველაფერი გააკეთონ და მაქსიმალურად გქონდეთ მეტი ინფორმაცია. გიორგი, წარმატებები მინდა გისურვო. მნიშვნელოვანი როლი გაქვთ თქვენ, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, ცხადია, ფინანსური განათლების კუთხით, საზოგადოების ინფორმირებობაში, ასევე მათი უფლებებისთვის, ასე ვთქვათ, ბრძოლაში, დაცვაში. კარგი იქნება თუ ნაკლები დაგჭირდება, ნაკლები იქნება მომართვიანობა, თუმცა ისიც კარგია, რომ მომართვიანობა, მათ შორის ეროვნულ ბანკში, მათ შორის თქვენთან არის გაზრდილი, იმიტომ რომ ადამიანებმაც, ასე ვთქვათ, დაიწყეს საკუთარ ფინანსურ
უფლებებზე ზრუნვა და ხო მიმართველობის ზრდა სხვათა შორის ამასთანაც არის დაკავშირებული რომ უფრო მეტი ადამიანი იგებს თუ როგორ შეიძლება დაუკავშირდეს ეროვნული ბანკის ხელხას რა გააკეთოს იმისთვის რომ დაიცვას საკუთარი უფლებები და რა თქმა უნდა ჩვენც ვეცდებით თქვენი დახმარებით მათ შორის რომ უფრო მეტ ადამიანს აღმოუჩინოთ დახმარება და მინიმუმ კონსულტაცია მაინც გაუწიოთ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის ხო ჩვენ ჩართულები ვართ როგორც შეგვიძლია მაქსიმალურად. წარმატებები კიდევ ერთხელ მადლობა დრაივ შტომრობისთვის. გელოდებიან ვოლვოშიც, როცა მოიცლი. აუცილებლად ეწვია ვოლვოსაც. მადლობა გიორგი მოკვეთა. წარმატებები. წარმატებულ ვაქცინაციას გისურვებ შენც, იმიტომ რომ შენც წარმატებულ ვაქცინაციას გისურვებ. აუცილებლად, აუცილებლად. კომერციული სამწუხაროდ ჯერ ვერ იქნებაო. აბა, კარგი.